მოგესალმებით ჩემო კარგებო, მოგესალმებით ჩემო ერთგულებო. იმედია ყველანი კარგად ხართ, მოვედით თქვენთან მორიგი საჯარო გაშლით და მოდით დღეს ჩვენი დღევანდელი გაშლა იყოს ესეთი. შერიგდებით თუ არა? მოკლედ გაშლა არის მათთვის, ვისაც აინტერესებს. დალაგდება თუ არა თქვენ შორის ურთიერთობა და იქნება თუ არა შერიგება. გაშლა გვექნება სამ ვარიანტზე, შესაბამისად უნდა შეარჩიოთ თქვენთვის სასურველი ვარიანტი, დავამატებ მინერალსაც და ამის მიხედვით აარჩევთ. გაშლაში შეგიძლიათ ჩაიფიქროთ როგორც პარტნიორი პირადი ურთიერთობის, ასევე შეიძლება თქვა და მეგობართან იყოთ ნაჩვენებარი ხო, ოჯახის წევრთან და ასე შემდეგ ხო და სხვა თქვა შეგიძლიათ ერთ ვარიანტზე ჩაიფიქროთ პარტნიორი, მეორეზე ჩაიფიქროთ მეგობარი, რომელთანაც ნაკამათები ხართ, ნაჩვენებარი ხართ, მესამეზე ოჯახის წევრი და ასე შემდეგ. ნუ ვის როგორც სურს. მაშინ ასე გვაქვს სამი ვარიანტი და ავარჩიოთ ერთ-ერთი ვარიანტი, ეს იქნება პირველი და იყოს ამეთვისტო. მეორე და იყოს ფირუზი. და მესამე ჩანს იმედია სამი, ესე გავაკეთებ ახლა რომ ცოტა კარგად გამოჩნდეს. ისეც მესამე და იყოს ვარდისფერი კვარცი. ქვია ბარე. აირჩიეთ, გინდა გნებავთ მინერალის მიხედვით, გნებავთ ციფრის მიხედვით, გნებავთ იმის მიხედვით, რომელი დაგიძახებთ ყველაზე მეტად რომელი ათქანი და ნახოთ იქნება თუ არა შერიგება, მოხდება თუ არა შერიგება თქვენ შორის. მოდით ეს ორი ვარიანტი გვერდით გადავდოთ და რა თქმა უნდა დაგვჭირდება და პირველ ვარიანტზე ნახოთ იქნება თუ არა შერიგება. ნუ ეს ადამიანი ძალიან ისე ჯიუტად დგას, სიტუაციაც არის ისეთი თქვენთან როგორც ჩანს რომ გაყინულია ყველაფერი, გაჩერებული ხართ ერთ ადგილას, სადღაც გააზრების, გადახარშვის, ფიქრის პერიოდიც არის, რაღაცების აწონდაწონვის პერიოდიც არის, თუმცა მაინც აქ შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქ შერიგება უნდა იყოს. აი ძალიან საინტერესო არის და საინტერესოდ გვიჩვენებს, რომ საუბარი არის არა იმაზე, რომ კი შერიგდებით ან არა არ შერიგდებით, აქ ტარო გვევნება რომ უნდა შერიგდეთ. პირველ ვარიანტი შეიძლება უფრო მეტად რეზონირდეს, მე მაინც ვფიქრობ, რომ კი, უფრო მეტად რეზონირდეს წყვილებზე, დაოჯახებულ წყვილებზე. ხო, ანუ აქ რას გვევნება ტარო, რას გვევნება სამყარო, რომ არ უნდა მოხდეს რაღაცნაირი ნგრევა ოჯახის, ხო, წყვილის დარღვევა. უნდა თითქოს, რა თქმა უნდა, ვერავინ ვერ დაგავალდებულებს ვერც თქვენ, ვერც თქვენს პარტნიორს, ვერავინ ვერავის ვერ დაავალდებულებს იმაზე, რომ შერიგდეს თუ არა, მაგრამ აქ თითქოს ესე გვეუბნება, რომ უნდა შერიგდეს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახლა არ ჩქარობს ეს პიროვნება, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, ძალიან ბევრს ფიქრობს ამაზე, ფიქრი ნამდვილად არის ამაზე. ძალიან უნძიმს ეს ყველაფერი, რაც თქვენ შორის ხდება, ნამდვილად მძიმე არის მისთვის. განცდებში იცით როგორ არის, აი თითქოს მომავალში სამომავლოდ მაინც ხედავს ამას, ხო განიცდის კი, მაგრამ განიცდის იმასაც, რომ აი თითქოს ხდება, არის რაღაცა წინაღობა, არის რაღაცა წინააღმდეგობა, რის გამოც სწრაფად აი ამ ნაბიჯების გადადგმა ვერ მოხდება, სწრაფად ვერ მოხდება სიტუაციის გამოსწორება შეიძლება, რომელიც თქვენ ორ შორის არის და ამას განიცდის, რომ ეს რაღაცა გადადის, ხო, იქით და იწევს უფრო ესეთი შორეული მომავლისკენ და ამაზე განიცდის. კონფლიქტური სიტუაციაც იყო თქვენ შორის როგორც ჩანს, მაგრამ კიდე რა უნდა გავითვალისწინოთ. კონფლიქტური სიტუაციის მიზეზებიც ჩანს აქ ერთგვარად, რომ აქ თითქოს წაგაქეზეს ერთმანეთის მიმართ, ხო? ანუ ვიღაც იყო იმის კატალიზატორი, იმის ინიციატორი, რომ თქვენ ორ შორის რაღაცა გაუგებრობა მომხდარიყო, ხო? კამათი მომხდარიყო, წამქეზებლები აქ თქვენს გარშემო ნამდვილად არიან, თან იცით როგორი წამქეზებლები გყავთ, აი შეიძლება ესე ნიღბები მორგებულები გეუბნებიან, რომ
აი რაღაცა გეხმარებიან, თქვენ მხარეს არიან, უნდათ რომ ერთად იყოთ, მაგრამ პირიქით ცეცხლზე ნავს აასხავენ სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ თქვენ უფრო მეტად ყოველ შემთხვევაში მათ უხარიათ, რომ თქვენ ერთად არ ხართ. კი ბატონო, სიტუაცია ეხლა გაჩერებული არის თუ ძალიან მოკლე პერიოდი ჩაიფიქრეთ, მე არ მithქვამს რომ მოკლე პერიოდი ჩაიფიქრეთ, თქო საერთოდ უბრალოდ დავსვით შეკითხვა რომ იქნება თუ არა შერიგება და ძალიან მოკლე პერიოდი თუ ჩაიფიქრეთ, სამწუხაროდ მოკლე პერიოდში ეს ვერ მოხდება, იმიტომ რომ ჯერჯერობით აქ ყველაფერი გაჩერებულია. არის აქ პარტნიორის განცდები, ფიქრობს ამაზე, მაგრამ ბევრი მტერიც ყავთ. აი ესეც უნდა ვიცოდეთ, რომ ბევრი მტერიც ყავთ და აქ შერიგება უნდა მოხდეს. აი ესეთი საინტერესო პირველი ვარიანტი ამოდის ერთმანეთთან რაღაცნაირი დაპირისპირებული ენერგიებით, ერთის მხრივ ის რომ თითქოს უნდა შერიგდეთ, მეორეს მხრივ თითქოს იგივე ყველა თქვენს წინააღმდეგ გაერთიანდა. ეს არკანი ამოვიღოთ. თქვენს წინააღმდეგ გაერთიანდა, საკმაოდ დიდი დაპირისპირება არის აქ. საინტერესო იქნებოდა ალბათ უფრო დეტალურადაც ნახვა. ახლა ეს უკვე თქვენნება სრულზე არის, თუ სრული გექნებათ, ჩაიწერებით კიდევაც პირად გაშლაზე, ვისთანაც განსაკუთრებით ეზონირდა. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე, ვინც აირჩია ფირუზი, მეორე ვარიანტი და ვნახოთ, იქნება თუ არა აქ შერიგება. გამოსწორდება თუ არა, დაალაგდება თუ არა სიტუაცია თქვენ შორის. მეორე ვარიანტი. იცით რა არის, სიგნიფიკატორი თუ ვიმსჯერებთ, აქ ჯერ უნდა დავიწყოთ იქიდან რომ და იმით რომ ერთმანეთს სიმართლე უნდა უთხრათ. ყოველ შემთხვევაში შეიძლება პარტნიორმა უნდა თქვას სიმართლე, ან თქვენ უნდა გაიგოთ მის შესახებ სიმართლე, იმიტომ რომ ორივე ცუდ მდგომარეობაში ხართ, ორივე მძიმე მდგომარეობაში ხართ მოქცეული, მაგრამ აქ არის ბევრი ტყუილი, აქ არის ბევრი რაღაცა დამალული, აქ არის შიშები, რაღაცების დამალვა ერთმანეთის მიმართ. რაღაცების ართქმა ერთმანეთის მიმართ, თვითონ პარტნიორი საკმაოდ ისეთ მდგომარეობაშია, შეიძლება ვთქვათ მძიმე, დათრგუნულ მდგომარეობაშია და აქვს შიში, რაღაცის შიშები, შესაბამისი ფსიქოლოგიური მდგომარეობაც არის ესეთი ხო, რაღაცა დეპრესიული, აქვს შიშების გამოვლენა ამ შიშების და ასე შემდეგ, ხო? ძალიან არასახარბიელო მდგომარეობას გვიჩვენებს. კი, საკმაოდ დამძიმებული, ორივესთან, აი თქოს რაღაცნაირი ძიმეაური დადიხართ ორივე და აქ არიცით რა, არიცით აქ სიმართლე თითქოს თქვენ და უნებურად იმართება სიტუაცია აქ თქვენს იმაში. ხო, აი რაღაცა მოვლენებიც ისე ეწყობა, რაღაცები ისე ხდება თქვენს გარშემო, წყვილის გარშემო ამბობ, ან იმ პიროვნებას, ვინც ჩაიფიქრეთ, ხო? შეიძლება ვთქვათ მეგობარი ჩაიფიქრეთ, ან თუნდაც ოჯახის წევრი, ხო, რომელთანაც გაბუდული ხართ. რაღაცა აი გარემოებები ისე იკრიბება, რომ თითქოს აი ძალით უფრო და უფრო მეტად ძალით არ გამოგდით რა და უფრო მეტად მძიმდება. ეს ადამიანი თქვენს მიმართ ძალიან ემოციებით არის განწყობილი, ესეც უნდა ვიცოდეთ, ხო? ემოციური კავშირი აქვს ამ ადამიანს, თუ პარტნიორი არის აქ სიყვარულზე შეგვიძლია ვისაუბროთ, საკმაოდ დიდ სიყვარულზე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ სამწუხაროდ აქ რაღაცა დიდი გაუგებრობა ხდება. აქ შეიძლება იყოს ბევრი ტყუილები, როგორც ერთმანეთის მიმართ ნათქვამი, ასევე სხვებისგან გამოგონილი ტყუილები, რაც გეღობებათ და სამწუხაროდ აი ორივე დადგუნული ხართ და საინტერესო ის არის, რომ პარტნიორის მხრიდან ჩანს ძალიან დიდი გრძნობა, ძალიან დიდი ემოცია, მაგრამ მოქმედებაში, მოქმედებაში შეიძლება იყოს კიდევაც რაღაცა მოქმედება, მაგრამ როგორი მოქმედებს, კონფლიქტამდე მიდიხართ მაინც. ესე მეორე ვარიანტებო. პირველ ვარიანტსაც მოусმინეთ, საინტერესო იქნება პირველი მეორე ვარიანტით. მგონი უფრო სრულ ინფორმაციას ამოიღებთ თქვენზე არის ხოლმე, ხო? ვიცით, ჩემო მასვენელებმა იციან, რომ ხანდახან, როდესაც ვარიანტებზე ვაკეთებ ხოლმე გაშლას, მე ერთმანეთზე და უკვე საერთო აზრი იკითხება ვარიანტებში გადავნულად, ხო? ხო, აი აქ რაღაცა თითქოს ნაბიჯები იქნება ერთმანეთის შემხვედრი, მაგრამ ისევ და ისევ კონფლიქტამდე მიდიხართ, რატომ მიდიხართ ესე კონფლიქტამდე? საფუძველი არის გამორიცხილი, აი რაზეც დგას ეს თქვენი წყვილი, ხო? ეს საფუძველი არ არის მყარი თქვენთვის.
აი საფუძველი არ არის მყარი თქვენთვის, ну შეიძლება აქ კიდევ ქალბატონის ამბავიც იყოს, ესეც შესაძლოა იყოს. იქნება აქ რაღაცა ნაბიჯები იქნება, მაგრამ საბწუხაროდ აი იცით როგორი ნაბიჯები იქნება. ხანდახან არის რომ იცით აი ამბობენ ხო, რომ კამათში ჭეშმარიტება იბადებაო, ხო? შეიძლება თქვენ შემთხვევაშიც ესე მოხდეს და აი ამ კამათმა რაღაცა მართლა ჭეშმარიტება დაბადოს თქვენ შორის და გაირგვეს თქვენ შორის ყველაფერი, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის ეხლა ამ ეტაპზე ხო შეიძლება ესეც რაღაცნაირად განვითარება იყოს, სტაგნაციიდან გამოიყვანოს წყვილი, რაც შეიძლება მოხდეს აქ, მაგრამ მაინც კამათი აქ კიდევ აი ცეცხლი ნაპერწკლების სროლა ხო რაღაცა ესეთი ამბავი იქნება აქ და აქ კიდევ მესამე პიროვნებასაც გვიჩვენებს, ხო? ანუ ვიღაცა დგას თქვენ შორის. მათ შორის შეიძლება აი იდგეს იცით როგორ ყველაფერი მისი მოწყობილი იყოს, ყველაფერი მთელი ეს კონფლიქტური სიტუაცია რაც თქვენ შორის არის, ყველაფერი მისი მოწყობილი იყოს, გაკეთებული იყოს, მათ შორის შეიძლება მაგიური ზემოქმედებაც იყოს გაკეთებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ ვიღაცა ძალიან ბინძურად აფათურებს ხელს. ის კი უნდა ვიცოდეთ, რომ ამ პიროვნებას თქვენს მიმართ საკმაოდ დიდი გრძნობები აქვს, ძალიან განიცდის, ნუ გონიათ რომ მარტო თქვენ განიცდით, აქ ორივე ემოციურად ძალიან მძიმე მდგომარეობაში ხართ, ძალიან გიმძიმთ ის რაც ხდება თქვენ შორის, ძალიან რთულია, მაგრამ მესამედ გყავთ ძალიან ამრევი ვიღაც, ვინც თქვენ შორის ურევს სიტუაციას. ესეც უნდა გავითვალისწინოთ. ან არის კიდე რაღაცა ფაქტორი, ხო? ნუ აი ხო შეიძლება იყოს რაღაცა კონკრეტული რაღაცა საკამათო თემა, რაღაცა განხეთქილების ვაშლი, რის გამოც წყვილი დაშორებამდეც კი მიდის ხოლმე, ხო? ნუ ეს მესამე ფაქტორი აქ ნამდვილად არის. მეორე ვარიანტსაც იგივენაირად ვეთყოდი, რომ ალბათ ვისაც რეზონირდება, საინტერესო იქნება აქ უფრო დეტალურად, დღეს უფრო ვარიანტებზე ვაკეთებ გაშლას და ჩაფიქრებული მაქვს ისე რომ მინდა რომ ასეთი ექსპრეს გაშლები გავაკეთოთ, მაგრამ ნამდვილად საინტერესო იქნებოდა და ვისაც სრული იქნება და რეზონირდება ეს ვარიანტები თქვენთან, თქვენ სიტუაციასთან, შეგიძლიათ ჩაეწეროთ პირად კონსულტაციაზე. და გადავიდეთ მესამე ვარიანტზე, ვინც აირჩია ვარდისფერი კვარცი და მესამე ვარიანტი და მოდით ვნახოთ ახლა რა ხდება აქ. სიგნიფიკაცია დიდად არაფერს არ გვეუბნება, გარდა იმისა, რომ მაინც მეუბნება, რომ თქვენთან სამკუთხედია. მესამე ვარიანტი არის უშუალოდ მათთვის, სადაც არის სამკუთხედი, ვისაც ყავს პარტნიორი ჩაფიქრებული, უშუალოდ პარტნიორი და ამ სამკუთხედში არის ოჯახი, ხართ თქვენ და არის თქვენი პარტნიორი. ასეთი ამბავი არის აქ ყველა შემთხვევაში სამკუთხედთან გვაქვს საქმე. ან თქვენი პარტნიორი არის დაოჯახებული, ან მესამე პირი არის ოჯახით და თავისი მოდგმით და ერევა თქვენს ურთიერთობაში. ჯერჯერობით აქ შერიგებას პირი სამწუხაროდ არ უჩანს. მაგრამ აქ იცით როგორი შეიძლება იყოს, აი არის ხო ასე მდორეთ, არაფერი ტალღები არ არის, ასეთი კარგი მშვენიერი ამინდია და უცებ რო ამოვარდება ქარიშხალი, ხო და დაიწყება, მაგიცი, ხო, ესეთი შტორმი. აი ესეთი სწრაფად დაიწყებს აქ მოვლენები განვითარებას, რაღაც სიახლეებსაც უნდა ელოდოთ აუცილებლად უნდა იყოს სიახლეები, თითქოს არც არაფერი არ გესმით, არც არაფერი არ იცით და აი უცებ დატრიალდება ყველაფერი. ბევრ თქვენგანს ახლა ვისთანაც ეს რეზონირდება, მესამე ვარიანტი არის ესეთი მდგომარეობა, რომ შეიძლება ინფორმაციასაც ვერ იღებთ წესიერად იმ პიროვნებაზე, ვინც ყავთ ჩაფიქრებული და აი იცით როგორ აი უცებ ერთიანად წამოვა ინფორმაციები, რაღაცეებს გაიგებთ, რაღაცა სიახლეები იქნება. ნუ პარტნიორი რა თქმა უნდა აქ არ ჩქარობს, აი ესე ხართ ორივე, ხო? ორივეს გაქვთ აი ესე ხელები გადაჯვარედინებული, რომ არ მიმოქმედებთო. რაღაცები ჯერ კიდევ თქვენ შორის ბუნდოვანია, გასარკვევი არის ბევრი რაღაცა თქვენ შორის. ძალიან ბევრ კითხვას უნდა გაცეთ ერთმანეთმა, ორივემ პასუხი. არის რაღაცეები კიდევ თქვა შეიძლება რაც არ იცით, რაღაცები რაც დაფარულია თქვენგან. რაღაცას აღმოაჩენთ, რაღაცა ინფორმაცია, აი ამ პიროვნებაზე თქვენ რაღაცა სიახლეს გაიგებთ აუცილებლად, აი ეს ძალიან სწრაფად მოდის. შერიგებას აქ არ გვიჩვენებს ესე სწრაფად, მაგრამ გვიჩვენებს რომ ამ პიროვნებაზე იგებთ რაღაცა ამბავს ძალიან სწრაფად და შეიძლება არა ერთი, არამედ რამდენიმე ამბავი გაიგოთ ერთდროულად, იმიტომ რომ აქ რაღაცა ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები არის თქვენ შორის. აი ესე, შემოკარგება. იმედია მოგეწონათ ყოველს გაშლა, ვისაც
გსურთ ჩემთან პირველი კონსულტაცია, მომწერეთ, არ მირეკავთ. ნომერზე 5111318 WhatsApp-ში, Viber-ში, ასევე ტარო სამყაროს Facebook გვერდზე შეგიძლიათ მომწეროთ Messenger-ში, მომწერეთ და ყველას გიპასუხებთ და ჩაეწერებით კონსულტაციაზე. მეულევ ბედნიერებას, სიყვარულს, სიხარულს და კეთილდღეობას გისურვებთ.